დაგვიეცა სამი არაგული საქართველოს ცენტრალური საარჩევნო კომისიის ვალდებულება საქართველოს საგარეო საქმე და სამინისტროს მონაცემების საფუძველზე გახსნას ესპანეთის ქალაქ არმედოსა და იტალიის ქალაქ ნეაპოლში საარჩევნო ორგანოების შექმნის საქმის წარმოება. ნანა აფციაურმა მოსარჩელეების თხოვნა არ გაითვალისწინა და საქმის განხილვა შეწყდა. დავის საგანი არ არსებობს, ასე მიიჩნია მოსამართლემ. ეს განმარტება მომჩივანებისათვის არ არგუმენტირებულია, თუმცა უკვე ცნობილია, რომ საქალაქო სასამართლომ არ დაავალდებულა ცენტრალური საარჩევნო კომისია, რომ საზღვარგარეთ უბნები გახსნას. სასამართლოს გადაწყვეტილება არასწორი არის, აშკარად უსამართლო და უსაბუთებელი არის. ფაქტობრივად სასამართლომ დაგვაყენა ცესკოსთან პირისპირ და გვითხრა, რომ აი დაელოდეთ თვალიდან გადაწყვეტილებას და თუ არ დაგიკმაყოფილებთ საარჩევნო უბნების გახსნის საკითხს, მაგ შემთხვევაში იდავეთო. სასამართლოს შეეძლო თვალიდან ცესკოს გადაწყვეტილებაში ხელი შეეწყო დღევანდელი გადაწყვეტილებით, განემარტა საარჩევნო კოდექსის ნორმები სამართლიანად, იმგვარად რომ ცესკოს არ გაქცეოდა თქვა პასუხისმგებლობას. მოსახლეობას დემოკრატიულ სახელმწიფოში უნდა კონდეს უფლება მიიღოს არჩევნ, ეს არის უზენაესი უფლება ამ მომრჩევლის. ამდენად ეს უფლება არ უნდა დაირღვეს არავითარ შემთხვევაში. ცენტრალური საარჩევნო კომისიის წარმომადგენლები სარჩელზე მსჯელობის დროს ცდილობდნენ ემტკიცებინათ, რატომ არ უნდა დაგმაყოფილებულიყო სარჩელი. ერთ-ერთი არგუმენტი ცესკოს ხვალინდელის ხდომა, რომელზეც უნდა გადაწყდეს შეიქმნება თუ არა დამატებითი უბნების საზღვარგარეთ. მათ სხდომათა დარბაზი მოსამართლის გადაწყვეტილებით კმაყოფილებმა დატოვეს. საზღვარგარეთ საარჩევნო უბნები იქმნება ცესკოს მიერ შესაბამისი სამართლებრივი აქტის მიღების გზით და ცესკოს აქვს კანონმდებლობით, კერძოდ საარჩევნო კოდექსით განსაზღვრული ვადა, როდესაც უნდა შექმნას საარჩევნო უბანი. საზღვარგარეთ უბნების გახსნას ემიგრანტები რამდენიმე თვეა ითხოვენ. მათ სურთ ჰქონდეთ უფლება ამ მნიშვნელოვან არჩევნებში სასურველ პოლიტიკურ პარტიას მისცენ ხმა. თუმცა ხელისუფლების მხრიდან მუდმივად ისმის განმარტება, რომ უბნები ვერ გაიცნება. საპასუხოდ საზღვარგარეთ მცხოვრები საქართველოს მოქალაქეები თითქმის ყოველდღიურ რეჟიმში მართავენ აქციებს. ამ მოთხოვნით შეერთებული შტატებისა თუ ევროპის ქვეყნების სხვადასხვა ქალაქში იკრიბებიან. მინდა რომ ყველა ქართველს მიმართო, რომ ხმა ამოიღოს, მოვიდეს არჩევნებში. ქართველები მოითხოვთ გერმანიაში, რომ გამხსნან უბნები და ყველა ხმა იყოს დაცული. საქართველო აუცილებლად უნდა შევიდეს ევროკავშირში. ჩვენ ვიბრძვით საქართველოსთვის. ჩემი კონსტიტუციური უფლებაა ხმის მიცემა არჩევნებზე. ნუ დამიკარგავთ ამ უფლებას. გაგვეხსენით საარჩევნო უბნები. ქართველი ემიგრანტები მორიგჯერზე როგორც დაკვირდით, შევიკრიბეთ საქართველოს საელჩოსთან, რათა მოვითხოვოთ დამატებითი საარჩევნო უბნების გახსნა. სიმართლე არის ის, რომ ქართველ ხალხს ემიგრაციაში ერღვევა საარჩევნო კონსტიტუციური უფლება, რაც გამოიხატება საყოველთაობის პრინციპის დარღვევაში. ვითხოვთ დამატებითი საარჩევნო უბნების გახსნას გერმანიაში. ვითხოვთ დამატებითი საარჩევნო უბნების გახსნას გერმანიაში. ქართულმა ოცნებამ კარგად ისის, რომ სამშობლოდან სიდუხჭირისა თუ პერსპექტივობის გამო გადახვეწილი ამომრჩევლები მათ ხმას არ აძლევენ. სწორედ ამას უკავშირებენ ემიგრანტები ხელისუფლების პოზიციას, რომელიც არ ითვალისწინებს საკუთარი მოქალაქეების უფლებებს და არჩევანის მიღმატოვებს მათ. მოძრაობა თაობები ქვეყნისთვის დამფუძნებელი შოთა როსტომაშვილი ამბობს, რომ საკუთარი უფლებებისთვის ბოლომდე იბრძოლებენ. ველოდებით იმას, რომ მიიღოს ცესკომ ადმინისტრაციული სამართლებრივი აქტი და ამის შემდეგ, რა თქმა უნდა, შევიტანთ ასევე საჩივარს სასამართლოში. ჩვენ ვაპირებთ ასევე, რომ არამხოლოდ სასამართლოში ვიდაოთ, არამედ ეს მტკიცებულებები მთლიანი საქმე გადავცეთ ეუთო ოდირს და ყველა იმ დამკვირვებელ ორგანიზაციას, რომელიც დაკავებული იქნება საქართველოს საპარლამენტო არჩევნებით. ემიგრაციაში ესეთი შინაგანი მოწოდება შეიძლება ითქვას, ვინაიდან ჩვენ ბევრ ადამიანთან აქვს ურთიერთობა, რომ არავინ არ აპირებს დანებებას და ჩვენ ვიბრძოლებთ ბოლომდე. მოსარჩელეები დღევანდელი სარჩელით იტალიის ქალაქ ნეაპოლში და ესპანეთის ქალაქ არნედოში ითხოვდნენ უბნების გახსნას, რადგან საგარეო საქმეთა სამინისტროს დადასტურებული ინფორმაციით საკონსულო აღრიცხვა უკვე გაიარა ამ ორ ქალაქში მცხოვრებმა 50-ზე მეტმა ამომრჩეველმა. საარჩევნო კანონმდებლობის მიხედვით კი ეს საკმარისია დამატებითი უბნების გასახსნელად. სპეციალისტები კონსტიტუციის დარღვევად მიიჩნევენ ცესკოს პოზიციას, რომ უბნების გახსნა ცენტრალური საარჩევნო კომისიის დისკრეციული უფლებაა და ის იღებს გადაწყვეტილებას გახსნას თუ არა უბანი. ცენტრალური საარჩევნო კომისიის თავმჯდომარის ინტერვიუებიდან გამოჩნდა, რომ
ამ ნორმას იგი განიხილავს არა როგორც სავალდებულოს, არამედ როგორც ცესკოს დისკრეციას, გახსნას ან არ გახსნას საარჩევნო უბანი. თავისი შეხედულების ამებრ. ასეთი ინტერპრეტაცია ნორმისა არსებითად ეწინააღმდეგება არამხოლოდ საარჩევნო კოდექსით დადგენილ წესს, არამედ ეწინააღმდეგება კონსტიტუციასაც. სპეციალისტების განმარტებით ხელისუფლება ხშირად აპელირებს, რომ უბნები მხოლოდ იქ უნდა გაიხსნას, სადაც დიპლომატიური წარმომადგენლობა, რასაც არ იზიარებენ. მათი თქმით, მსგავსი ჩანაწერი არსად არის. დარჩება თუ არა საზღვარგარეთ ცხოვრების საქართველოს ათასობით მოქალაქე არჩევანის მიღმა ეს ხვალ გაირკვევა. ცესკოში სხდომაა დაგეგმილი, რომელზეც სწორედ უბნების გახსნაზე უნდა იმსჯელონ.